დღე მეცხრე და ალექსი კვლავ ახერხებს ჩემს გამკვირვებას 11-ის ნახევარზე გაიღვიძა. ალექს, რა სიტყვაზე? რა სიტყვაზე? ცუდად ცუძინავთ? არა, კარგად ცუძინავთ. ამას ნახულით უძოს სამეც. ალექსი ბაჩო და ფიზიკელები. იმას მუცელზე რაცინა? მე სხვათა შორის 11-ის ნახევარი არიყო რომ ნახე. არის და 10-ია. 10. აი ნუ. როგორც კოორდინატორის დამხმარეს, მაინც არ შეგეფერება ესე გვიან გაღვიძება. მე პირადად მორიგემ გამახვიცე 9 საათია ადექიო. ჩვენ მორიგემ გაგოგვიზა მეტა. შეიძლება გაგახვიცე, მაგრამ ვერც კი გაიგე. აი მე 9 დღეს არა სიტყვი როგორი მოადინები გაქვს? აუთვისი როგორც ყოველთვის გამორჩეული მზესავი თანანთებ ჩემო ალექს. ჰო. ზიანი. ზე. ზე არის, ოღონდ ცოტა. ეს ვერ გაჩუმდა გუშინ. არა, დაარე, მე აღვაპარაკობდი, მაგრამ დროს მე ძინა რომ მომწერე. რა გეძინა, ნუ ხმაურობდი, გუშინ. გუშინდელ სუფრაზე გითხარი. ეზე გითხრა. სუფრაზე, კეიფზე, ნადიმზე. მან ძალიან კაი ნადიმი იყო, მაგრამ სანამ წოდი შეიძლება ყველაფერში უჭამე რაც იყო და მე წოდისთვის ცოტა გამიჭიდა. მაგრამ წოდის ბევრი არ იყო, სუქონები ქონდა და წლები. სუსტად 12-ზე დავიძინე, ჩვენ ეგრე არის. ეს ყოველ გაგიხუძე და რა. არა, ბიჭო, არა, ვიღაცა მეწესმოდა, გოგოები ლაპარაკობდი. ხო და მე არ ვიყავე მეთქე გეგი. როდის მითხარი? წაიღეს ტვინი ვასე თქვი. ვაიმე ვიდეოში ისახება ჩვენი არაჰარმონიული დამოკიდებულება. ერთი უნდა ნახონ იმ ჯამაზე და გრცხვენოდეს რა. ამ ვიდეოში უნდა გამოვაჩინო თვითონ გვიყვარს ერთმანეთი, ეს რა ხდება? პირველ კარავშიაო. არა, პირო კარავში გვეძინა. რომელი? რასა დაუბენი არ უცნობ შეგვეძებ. მეცხრე დღეზე იმის თქმა შემიძლია, რომ ჯერ არ ვიცი რას ვაკეთებ. როგორც ალექსმა თქვა, ვაიმე, 10 საათია. 11-ზე რაღაცა საქმე გვაქვს, მე მგონი ისო მორიგი დავაგების სესია. სხვა გუშინ ღამე მოულოდნელად გაწვიმდა, რას საღარველოდით ნამდვილად, მაგრამ თურმე ამამიც ნამუსი საერთარქონია და საზღვრებიც არ არსებობს წვიმის. და ამიტომ დღესაც რა იწვიმას არ გამეკვირდება. რა სიმართლე ხომ მე ვერ მოვისმინე. აბოს ღამე 12-ს უაკლდა 15. წელს რა ენერგიაზე ხარო და მე რა გამოვიწა 2-ს რო 1 საათში კაკრას 12-ს 15 აკლდა, სადღაც მაქეთ 2-ს რო 15 აკლდა. და კითხვის ნიშნები მივწერე და ხა ვარ ყვევთ რა მოხდა და ჩემი აზრით ალექსის სხვაში აერიე. დავამტკიცე. ვარ შერლოკი? მის მარტლი. პუარო, რომელი? აილა. სამივე ერთ-ერთ გაერთიანებულ. მეც მესმოდა ვიღაცების ხმა. საბავ რა ხდება? აი, ეს დღეს რა მომდინარე? კარვის ტური გავაკეთოთ. მე შემოგივარდეთ კარავში? მოდი, აბა გაბედე. მოდი ვარ. ხო, არ ციხაბედო. ჩაცმულები დამხვდით. მადონა კოიწახა ნიტი. აი, და მე ისე ვარ ნახოთ, რაც. რაც არ შეიძლება რომ ნახოთ. ნიტ კარი. აი, მე დაგდებული ხარ. შევდივართ. შევდივართ. იქნება კარავი. შევდივართ და სრული ბარდაგი ხვდება. და გვიღე. აა, დასაკეთებ. ლეგენდარული გასაბერი ლეიბი. აი რომელი სამი თავ მოყარე გოგო გაჭirdება აი ამას მეოთხე წავთ აქ ნაწილი მართლა რა მილაგებულია და ჩემი ყერეთ ჩემი ნაწილი გეტყვით ჩემი ნაწილი არის განსაკუთრებით ანუ არ სტრატეგიული პოზიცია ვიცი ჩემი იმიტომ რომ კბილის ჩოტკებს ამათ თებში კოზები ყველაფერი ჩემთან ყრია სასუსნავი ჩემთან ყრია და ანუ ანუ თვითონაც ამბობდა აი მე რა შუაში ვარ იმ დღეს გავიღვიძე და ლიზა ერთი წამი ეგრო არ მოყვე აი არ შეიძლება გავიღვიძე და ლიზას ჩანთა აგდია ჩემ ნახევარზე. ისედაც მაგ ერთი რაღაც უბედური ადგილი, ხო? მე ვერ მეფერება შენ. ანუ ძალიან თავკედურად მოიქეცი და არ გითხარი, მაგრამ ეხა გეუბნები. აი კამერის თავს მეუბნები? კარგი. მაგრამ მოდი გაწესდეთ უკინე ლეი. აუ მე მინდა ხო გითხარი? ეს ჩვენი ბანაკის დილა, მოსული არის თავისი, ხო ხო? როგორ შემოთავაზე? მე თათუკასთან ერთად საერთოდ არ მინდოდა კარავში ყოფნა. მე
მითხრა რომ ერთი ღამე შენ დაწვევი ამ ლეიბზე ერთი ღამე მეო როგორ შენ არ დაწოლი ისე მე არ დავწოლი ბოლო დღეს დაწერო ვათენებს და მე შემო როგორ აღმოჩნდა ესეთ ჩაგრულ მდგომარეობაში მე ის გამყოფი ამი ესე დავდები დავდები და მეთქი კართან მინდა თქოდა ნელ ყველაფერს ეხება ფარდა ვიდეოში უკვე მოდი კიდევ მე შევარდეთ კარავში ვინმე არის დარჩენილი შენ ბიჭებს მოდი იყო უკვე შეხედე აკეთ ვინ არის? თუ გამოანცხეს ვარ ვიდეოში, მაგრამ აკა. აი, აბა თქვენი სიტყვაა, ნახანდი, ნახანდი. ვერც ერთი სანიტარული ნორმა ვერ ჩააბარეთ. ფარი? ჩიგარავში არის. ჩიგარავში არავინარ არის და მიწკრიალებულია მენდეც სიტყვაზე. რას ქვია? გვინდა, არავინ არ არის შეგნეთ. მიწკრიალებული კერა ბზინავს. რო შეხედო? კაი, მაშინ ეი გოგოების კაიში. კარავში ხალხი არ არის და მოდი ისე აბა თქვენ ერთი კარავი ხართ თუ არა გიხართ რომ თქვენი კარავი გოჩვენოთ აშკარად არ არის აქ კაი ისე მოგვიყევით როგორი არის არა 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 როგორია თანაკარველობა ძალიან სასიამოვნო როგორი ჰარმონიული ურთიერთობა გაქვთ ძალიან ჰარმონიული ძალიან ჰარმონიული აი მოდი ნომინაციები ვინ უგვეცებს ყველაზე ადრე აი სულა ტიპო ეს აა ვინ არის ყველაზე მოწესრიგებული ეხლა მე შეგვიძლია მეკითხო არც ერთი მე ჩანდა ჩავაგებული მოგწონდა მოდი შემდეგი კი შევიფერე ვინ იძინებს ყველაზე გვიან ხოშუთ ეს არის ხოლმე და ზოგი ჩვენ როწევით კიდე გარეთ არის აა ვის აქვს ყველაზე მეტი რამე წამოღებული? ყველას. ყველაზე მეტი ჩანთა რომელს გაქვთ? ბორორიტო. აა მე როგორ გწერა? აა ვის აქვს ყველაზე მეტი თავის მოვლის საშუალებები წამოღებული? აი კიდე რამე გვანჭარსებს. აი ძროხები კადრში. იმას რა ერქვა? აი ნამდვილს არ. ვის აქვს? ცხენებისთვის ვერ ვერ გადავიხედა. თან კარავზეც თქვი ერთი ორი სიტყვა მოდი მარიამ აა მოდი მე გადაგიღებ და დადექით იგივე ნომინაციას გადაგიღებ ჩვენი კარავი არის დაზკრიალებული დადექით აბა მოკითხოთ კითხვები ჩვენი ოთხეული აა ვინ არის ყველაზე შემაწუხებელი არც ერთი შემაწუხებელი როგორ დაფიქრდა არავინ ქეთა რა მაწუხებელი ვინ იღებს ყველაზე მეტ ფოტოებს ქეთა კეთა ვიდეოებს. მე არა, ვაფიო. კეთა თავსაც არ უღებს. არა. ვითარ, მაგრამ ფოტოებს და ვიდეოებს კეთა იღებს. ვლოგის ვლოგისთვის, ასე რომ კეთა. ვინ იძინებს ყველაზე ადრე? ხო, პირველი სახევარს. ვინ იღვიძებს ყველაზე ადრე? ეს დროულად იღვიძებს თუ არა, ეს დროულად იღვიძებს. ან მარიამი ან ბარბარე. აა ვინ ტოვებს კარებს ყველაზე ხშირად ღია? მე ღია? აი ეს არის სული. ან მე ამის შეფასებას ეს ახალს კარებს. მე რო არა, ფასალექემ და გუდურეში. არა, მაგას არ მივიღე. თქვენთანაც რო იგივე კითხვა დავაბრუნო. ვინ ტოვებს კარებს ღიას ყველაზე ხშირად? არა და აქ უკვე გამოკვეთილი გასულა. არა, არა, აქ. შემაძიათ. ოპო. არა, არა, არ ტყვი, არ ტყვი და არ მივიღებ. არ სწორ, გავდა მაგიტო. აი, არ მივიღებო. არ მივიღებო. ვის აქვს ყველაზე მეტი ფეხსაცმელი? აქ. მე მაქვს სამი. თანაბარი. ოფილა. მე სამი მაქვს. მე ძინავთ ამათ და რავი. აი, ჩუსტები ხო 4. მეც არ მიჭამია. ალაგე ჩა. ყველაზე ცოტა იკითხე. ჰა? ყველაზე ცოტა იკითხე ახლა. ყველაზე ცოტა დასაცმელი ვის აქვს? ფეხსაცმელი. ერთით ხა? ყველაზე მეტი ჯერ ვინ იბანავა? ერთნაირად. თქვენთან ვინ იბანავა ყველაზე მეტი ჯერ? ყველაზე მეტი ჯერ ვინ იბანავა? ხედავთ როგორ შეხვალებული კარავია. აბა ჩემი კარავი ხან რესტორნიდან მომწეხავს ხან დაბანდა. კიდე რა მეკითხო ხო შეშთქვა ხო ხო არ გაქვთ კითხვა? კითხვა. ვის დაიმატებდეთ ჩვენ კარავში? არავის. არა, ადგილი რო გქონდეთ. არა, ეგრე ხო პასუხს ასე ვერ გასცემ და ვის გააგდებდით?
რატო არავის ბარბარე, ერთი უნდა გააგდული ხო შენ თავზე მეც მიშვილ. მე გადავალო თქვი. მე თვითონ გავიდე და აქედან არავის არ გავაკეთე. ძა კონფორტულად ვარ 4-ე ერთად. ვის დავიმატებ? მოდი ვიფიქროთ. მე არავის. ადგილი როგ გქონდეს ბევრი, მაინც არავის. რაღაცა ადგილები ზუსტად ისე. მე ნინის ავი. მეც ნინი შემოძო ვიფიქრა. ნინი სასურველი, კარველი ხარ. შენ არა, აი კინტრაიამ გამოხდება ეგონა რომ სასურველი, კარველი. რიჟამაძე. ბიჭები თურმე მუშაობენ, ახლა დავინახე. გასაკეთებელი ხო? აი, შეძგოიდა ეს. საერთოდ მოაზრდით მოცული საქმიანობა მიმდინარეობს, ბოლო ნახევარი საათია. ხენი რაოდენობა ემატება ბიჭების და მიგვიქცევა. დაცემული. ორი ვარიანტი არის, ან ჩაფულ განსეძებენ. მეორე ვარიანტი არის, რომ წყვის მილები გაყავთ, იმიტომ რომ მილები ჩანს და ეგეც არის. ეს შესაძლო ვარიანტი. და მესამე ვარიანტია, საქმე არ აქვს და ერთ. ალა, დასვენებულმა ხალხმა გააკეთეთ კომენტარი. ალექსანდრე შენ. აბსოლუტური უსაქმრები, თელდღეზე ვარც. ხო და მე ვიფიქრე. კი, კარიცოდენ რა ელოდა თორე ესენი აბა. მე ვიფიქრე, ყო რა მე კაი საქმეზე აიდიან. კი, კარ საქმე. აი საქმე არ არის, აბა წალი არ გაიყინება ზამთარში. მეტის უკეთეს საქმე რა გინდა. აგერ ჩვენი ბიჭები უმახიანად მუშაობენ დაუზარლად. დაუზარლად. ბოლო ალბათ 1 საათი, საათი ნახევარი. მე არ ვიხარ და დაიწყო და მოაყარე. კეთილი, მე და ზერე კიდე აღება ბიჭი. აზარი ხა. თან მიმართული ინსტრუქციებს იღებენ შენიშნების გარეშე. ითვალისწინებენ. აბა, მომზადეთ კარავი. თქვენში ვინაკეთებს ყველაზე მეტ საქმეს? და მაგიდასაც. მარტო კარავში არა, ისედაც აი გარეთ. ან სადაც მაგიდას რომ დაინახავს, ალაგებს. კიდე რომ მეკითხო ხო არ გაქვს ბარბარე, გამოიჩინე კრეატივი. მიდი. ვინ არის ყველაზე მსმელი? ვაა, ოჩა. ყველაზე მჭამელი? აკ, ზოგადად. აკ არა. ალექს, შენ გაგვეცე ახლა პასუხები. მიდი, ყველა ამათზე გამოშირო ხელი? თუ კიდე შენ კარველებზე გვითხარი. ამო დაწოლილები. მოდი ამ გვითხარი. რომელი კარვიდან ტეხავენ კარველს ყველაზე ხშირად? აბა კარვისკენ გაიშვირე ხელი. მიყვებით ალექს. შევიჭრებით ალექსის კარავში. ალექსი მედია. ეს სუფთავე დაგუფდება. მე 4-ე გამოაჩინე. და მე ხელს გავიშვირ ხოლმე. რომელი საათია? კიდე რომ წინათ. ვის სახელი? კაი, ეგ გადაი. ეს უნდა დაიჭირეთ რა. არა, ვсё, გადავიტანე. მიდი. ალექს, შენ კარავში ვის ძინავს ყველაზე დიდ ხანს? დიდ ხანს. ვის გაიშვირა ხელი, ბაჩო? სანდრო. სანდრო. კაი, შენ კარავში ვინდება ყველაზე აქტიური? ვინდება და 11 საათი. ვინ არის ყველაზე მოწესრიგებული? მოწესრიგებული არავით. ყველაზე მოწესრიგებელი? ყველაზე მოწესრიგებელი ალბათ ბაჩო, იმიტომ რომ ჩემკენ ეკყრის ხოლმე. კაი, ვის აქვს ყველაზე მეტი ჩანთა წამოღებული? კონი ორორი აქვს ყველას, ორორი აქვს. კაი, კითხები ხალხო. ვინ აკეთებს ყველაზე მეტ საქმეს? კარავში და კარვის გარეთ. საბა. კი ბატონო, შევა კაი ბიჭი. აა, კაი. კითხები. ვის გააგდებდი კარვიდან? კარვიდან. რა ვის არ გავაგდებდი ეგდონ? კაი, მოდი ახლა. მე გავიდოდი, დიდი სიამოვნებაა. მოდი ახლა ჩუმად კითხავ, ისე რომ იმათ ვერ გა. მე გავიდოდი, მარცხი. გააგდებდი კარვიდან? იქ ძალიან კარავში გადავიდოდი. თავის ძისი პოვა კაი. კაი.
ის დაბანაც დამავიწყდა სანამ ვიდეოში შემოვიდოდი. ისე ეგრევე კამერით დამხვდა ქეთი. ხო, ეგრევე გადაღება დავიწყეთ. გადაღებები მოხსილი და. კაი. იგი არ გიქხოი ძინავთ ბავშვებს, არ გამიღვიძოთ. კაი, შევის დაიმატებდი კარავში. აქედან არავის. ერთი ბიჭი, მიდი, ჩვენ ხო ვთქვით ნინი რიჟამაძე, ახლა შეც მოიფიქრე ერთი ბიჭი. ადგილი გაქვს ბევრი. მაქსის კარვიდან ერთ-ერთს გადმოვიყვანთ. მაქსელებიდან? მაქსელები არიან, ლევანი. რა დაეტეოდა, ბა შეხედე. ლევანი, ალექსი, აკაკი, ჯიჯი. კაი, ერთი არ მოარჩიე მაგ 4-დან. ლევანს ალექსს ვერ დავაშორებ და ჯიჯი აკაკი გრძელია, ჯიჯი იყოს. კაი, ჯიჯი. კაი, მე გავწერე. სასურველი საკარო, კარველი. კარველი, ორი სასურველი კარველი გამოიკვეთა, ნინი რიჟამაძე და თორნიკე ჯიჯილავა. ჯიჯელავა. რას გასალ ყურს ხილები პარკები. დავაფიქსიოთ ყველაფერი. საბა წამოიმართა. საბა, შენ ვის გააგდებდი კარვიდან, შესაძლებლობა რო გქონდეს? კაი, შენ ერთი თვითონა ყველაზე მოწესრიგებული თქვენ კარავში. მე. გესახმები მე. ესე ვუყურებ ჩემს ნახევარზე მოყრია. კაი, მოდი დავაცადოთ ადამიანს ცხოვრება და გაღვიძება. თუ გინდა კიდე კითხვები გამოუშვათ. ვინა ყველაზე მოლაპარაკე თქვენ კარავში? ხა კი ვიცი ვისაც იტყვი, მაგრამ ვინო? მეო. ვერ ვაჩერებთ ხოლმე. ერთს რო დაიწყებს, თუ ჩაირთო არ ირთვება. ვერ გამორთავ. კაი. კონი კითხვები ამოიწურ. ძალამაზი ხარ, თან ყვითელი ძალიან გიხდება უკასი მწვანეც. ძალამაზი ფონია. საქმე რა გაგვიცით? აი მე როგორ დავიყალებ დალაგებით? მაგრამ სოფელის დასუფთავების სამსახურისთვის ყავს. ჩვენ ხო ცოტა. ჩვენ ვარშავთ მაგისთვის. გოგოე ბაბა უცებ მეპასუხეთ. აა ვინ არის ყველაზე მოწესრიგებული მორიგე? როგორც გინდათ? მე. ზოგადად? ზოგადად მე. გცხენოდეთ. არის ვინმე 11-ზე არის შეკრება. 11-ზე არის შეკრება, ხალხო. აი მოწესრიგებული გოგოები როგორ? გოგოებო, ეხა თქვენ მიპასუხეთ უცებ. გოგოებო. აა თქვენ რო საშუალება გქონდეთ და ადგილი კარავში ვის დაიმატებდით ერთ ადამიანს? გააქვთ ადგილი, უჭველი ერთი გოგო უნდა ამოარჩიოთ. მე შენდაგი მაწებს. გცხენოდეთ რა. განაიტყვიან ნორმალურად, მე შემეწყვეტ. კაი, დავასრულოთ უკვე შეხვედრა რა. მინდა ნახოსაც ვიკრებით და ალბათ ისევ დალაგებას გაგუშვებენ, არანაირი კრედიტი, არანაირი ხალხი საქმე. საველეზე შეიქმნა სპორტის ახალი ნაირსახეობა. და ჩვენ მას დავარქვით. რა დავარქვით და რატო? იმიტომ რომ ეს არის რკოების და გოლფის გაერთიანება, თვითონ გაერთიანება. ხო, ხალხს ბაჩა შემოქმედაც ამის მასა. მასა შემოქმედაც. როცა დაიოტა პრევსი. მიდი მოასწარე. მოასწარე. შედი. წავედით მე. მალე. მალე რკოლფი. თავში არ მომხვდეს. გამოიწი მე რა. შეიძლება. Браво. Рколфи წარმატებით გამოიცადა. Рколფი ჩემპიონი. მოკლედ, როგორც წინა ვიდეოში ვახსენეთ, ყველაზე სასურველი თანაკარველი გამოიკვეთა და ეს იყო ნინი რიჟამაძე. ნინი. წეღან დაგახსახელეთ მე და ქეთა ყველაზე სასურველ თანაკარველად. ორიო და სიტყვით თუ შეიძლება. ახლა შენ უნდა გითხრა. ძალიან ბედნიერი ვარ ამ ყოველფრის. არ მეგონა როგორ, აი ვიცოდი როგორებს უყარდი, მაგრამ ესეც არ ველოდი და არა გავიგე და მივხვდი რაზე იყო საუბარი. ნინი ჟავაძე, ნინი ჟავაძე. უეჭველი ეხლა. ანუ ბედნიერი ხარ ამ ფაქტით. აი შენ ის დაიმატებდი კარავში. მე 10 უკას გავაგდებდი უპირველეს. ვაი, გაგდებაზე ყველა მოარი თქო, არავის არ გავაგდებდიო და 10 უკა. აი ამა მინუნდა გავაგდებდი. Тоши армуд. Да. Ты солексо. Джиджис.
მიდი ჯიჯი. ოპა. ჯიჯი მიდი. ჩო, ძალიან ცუდი თამაშია. მიდი ჯიჯი მიდი. ა მოიცქეთეს, აკიტოვებთ მე. ხო, აბა. ძალიან დრო გარგუიეს მე თავის ძველი გუნდის გამო. არა, ქეთეს ვერ წაიყვანენ. რატომ ვერ წავიყვანენ? წაიყვანენ ამის მერე. ხელი ხუთი და გის თავი ჩვენთან. აი, დამეღალ ხელი შეჭებ გამოიყან. აიგე. აბარა! წამოიყვანე და. ოუ, მაგარი დაუმეცლინდა. აი, წეფერულა. ეხა ეგ ჯიჯი. ერთი უნდა გამოიცეს და ვინმე წაიყვანოს. აკეთ შეკეთ წამოვა, უჭველი. შეკეთასთან უფრო უნდა დადგე. მიდი ეგრე ხე. ოცალო. ისე გვახვდა და რო დაიშალონ თავისით. მე ვარ, მოდი ახლა ვერ გავწერ. პრაქტიკა. მან ვერ გავწერ. ჩემთან აკეთასთან წამოვა უეჭველი. აი იმას მაგას წამოყვანა, მე სუსტია და გამარღვევი. არა, ვიც შეგეთ, ვიც კიდე ისულა ის. აი, არ დავიჭიროთ, რაც არ უნდა. არი ხაი, ხელენა, ორი ხაი. აი, აზრი არა აქვს რა. მოდი ჯიჯი, მოდი ჩემთან. აზრი არა, ჩვენ მოვიგეთ. არა, თქვენ ერთად აზრი არა. ელენე გამოიყვანო. მე? ეს. და მაქსი დაასწობდება. ოთ არ გამოვიდი. მიდი ელე, მიდი ელე, მიდი. ელე უნდა გავიდე. ელე, ელე, ელე. ის რაიქაო. მე არავის არ უნდა მაგის და ვაკირე. შეგვა გამოიყვანე. ეხლა გავყვი და დიდაჭი აი მაგი სალუტი იმა რა ის რომ ორფისტო და დაუვიდგე ონტი არა რა გაჟებ ტანკი ვიჭაში მოდი მოდი ეხლა მასწავლი ვარ ძმაო მარტო დამწუხეთ სალაპიროს ალექსანდრე და შენ ხეხვეცა დაჭი გამოიწეს ა აბა ალექსო, ალექსანდრეს თუ გაგვარღვევს? მიდი, თქვენ ორნი დადექით მარტო. მიდი. გულია გაჩერება, მაგრამ ტექნიკა თუ გაქვს მაგარი, ხელი უნდა გქონდეს ეგეთი რომ ვის ხელაკაც გავაჩერებ. მე მაგა დავმოყარე. აუ ხტი და ისე იმას. საღო ლელე, საღო. ევან მოდი. დაგვარღვევს და ცო. მოდის. მე რა ხტავ, ყველა ყველა. რა დებილია, რაღაილი აიჩო, ხოვნი რა ერთი. 1 2 3 ბიჭები. რატო გავუშვი? კაი, მოდი ახლა. ე, სერიოზულად ახლა. მე რა მოჭერა ბიჭები ყოფილა, ბიჭო. კაი, სერიოზულად, მოდი. არა შანსი, პროსტა შანსი არა. მოდი არა ვერ გაჩერე. ახლოსაც არ ვიყავით გაჩერებას. ეცეკრე.